მე ვარ ალეკო არღვლიანი, მეტყევე სამეგრელო ზემო სვანეთიდან. დავიბადე და გავიზარდე თბილისში. 4 წლის წინ გადავწყვიტე, რომ ჩამოვსულიყავი ჩემს რეგიონში და მიმეღო მონაწილეობა ჩემი კუთხის და ჩემი რეგიონის განვითარებაში. ეს არის ჩემი მეორე პროფესია, პროფესიით ვარ ტურიზმის ადმინისტრირების მენეჯერი, მაგრამ ერთმანეთს ჰარმონიულად ერწყმის ეს ორი პროფესია, რაღაც საერთო კუთხეც აქვს და ჩემთვის ორივე ძალიან საინტერესოა და ორივე სიამოვნებას მანიჭებს. მეტყევის პროფესია ასოცირდება მეტ თავისუფლებასთან და ბუნებასთან, სიახლოვესთან, რაც ასე ვთქვათ, მამშვიდებს და ჩემთვის საინტერესოა, იმიტომ რომ ყოველ დღე შემიძლია შემოვლის დროს რაღაც ახალი აღმოვაჩინო, მაგალითად შევხვდე გარეულ ცხოველს ან ახალი მცენარე აღმოვაჩინო და ბევრად საინტერესოა ესეთი ცხოვრება და ესეთ პროფესიაში ყოფნა ჩემთვის. სამუშაოს დასრულების შემდეგ აქვე მაქვს პატარა ტურისტული სივრცე ჩემს სოფელში, სადაც ამოვდივარ და ვაგრძელებ მუშაობას. მე ვფიქრობ, რომ ეს ამ ორი პროფესიის შერწყმა კარგი შესაძლებლობაა ჩემთვის და საინტერესოა, რადგან ყოველდღიური სამსახურებრივი გამოცდილებებიდან დაგროვებული ისტორიები შემიძლია მოვუყვე ჩემთან ჩამოსულ სტუმრებს და ვიზიტორებს, რაც მათთვის საინტერესოა ჩემი აზრით. რომ დაუბრუნდეთ მეტყევის პროფესიას, ტყის მცველად მუშაობის დაწყების შემდეგ, აქ დამხვდა დიდი გამოცდილების მქონე გუნდი, რომლებიც უკვე წლებია ამ საქმეში არიან და მე ვცდილობ, რომ ყოველდღიურად ავიღო მათგან მაგალითები ან რაღაც ახალი ვისწავლო მათგან. ჩემ თავს ვალდებულად ვთვლი, რომ ჩემი შეძენილი გამოცდილება ჩემს მომავალ თაობას, ვინც დაინტერესდება ამ პროფესიით, გადავცე, როგორც დღევანდელი ჩვენი წინა თაობა გადმოგვცემს ჩვენ.